მოგესალმებით. ეს თორიანი უსია. ლეკი მისი წამყვანი ანაბერია ვარ. ეკოლოგიურად სუფთა და ჯანსაღი პროდუქტი. ჯანსაღი კვება ნებისმიერი ადამიანის სურვილია. სწორედ ამიტომ დღეს ჩვენ ვესტუმრეთ ოთარ ქირიასა და ვიოლეტა კუციას ოჯახს, მეცნიერებათა აკადემიურ დოქტორებს, რომლებსაც მეცნიერულ დონეზე აქვთ განვითარებული ბიომეურნეობა. მათ მოჰყავთ ბოსტნეული და სხვადასხვა ყვავილებისაგან გამოჰყავთ ჩითილები. ყოველგვარი ქიმიური დანამატებების გარეშე, ფოთის ქვიშიან იადაკზე. მოდით ნახოთ სიუჟეტი. მომდის დაფუძნდა 1993 წელს და იყო პირველი გნოლოგიური ფასიათი ეუნება საქართველოს. პირველი ბიოქიმიური მეურნეობა. ეს არის ყო შემთხვევით საქმის კურსი იყო ბატონის ზურაბჟვანია, მაშინ წვენთა ბაფისავდება იყო, ჩვენ წვანები ვართ მაშინ დაიხლაც. იდეა იყო ასეთი, რომ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ნიადა კლიმატური პირობების გათვალისწინებით ჩამოყალიბებულია ანალოგური სახის საცდელ საწარმო ტიპის საჩვენებელი ბიოფერმერული მეურნეობა. საცდელ საწარმო ხასუსო, საცდელ საწარმო ტიპის საჩვენებელი, სადაც დაინერგებოდა უახლესი ტექნოლოგია, რაც ამ ეტაპზე არსებობს სოფლიოში, გამოიცდებოდა სხვადასხვა სცენარეების, ესე მათი დარაიონება მოხდებოდა, გამოიცდებოდა ბიოპრეპარატები, როგორც ადგილობრივი წარმოების, ისე შემოტანილი და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი მე ამ რეგიონში თუ იქნება, შენ სხვა რეგიონში აღეცნებოდა ანალოგიური, პრო ესე საფიქრებული იყო, აი ასეთი ფართო ქსელი ჩამოყალიბებული იყო და მართლაც აი ეკოლოგიური სოფლის მეურნეობის ასოციაცია, რომელიც არსებობს ახლა თბილისში და დაფუძნებულია საკმაოდ ძლავრი ორგანიზაცია, ერთ-ერთი დაფუძნებული ჩვენ ვართ მაგათი. ელკანაფია ამ ორგანიზაციას და ამ პროპაგანდას ეწევა ამ ბიოფერმერული მეურნეობის. ჩვენ სპეციალურად პორტში გავხსენეთ ფერმერული ჯგუფი კოლეჯში, იქ დავამთავრებია ჩემშობში. პრაქტიკასაც გავდიოდნენ ხალხი და სადა ჩემი მეუღლე კითხულობდა ლექციებს, ხანდახან ლექსი მასვლა. ასეთ რაღაც. და არ ვიცი, მოკლედ ძალიან უყვარს. ახლა მთელი ის საქართველოს ის ჩემს მეუღლეს, იცები შვილს, იმიტომ რომ Facebook-ზე დადებული აქვს რამდენიჯერ ურეკავენ მთელი ისე ფერმერებია, წელს შევასე კითხებია. უბრალოდ მიამაყებათ, რომ ძალიან ძალიან კარგად რა. ძალიან უგარა გვერდს აი ჩემი ჰოლანდიელი ზალი, ძალიან ის თვითონ ბიოლოგი არის, სპეციალობით ცნობილი უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული და ისეთი. ჩვენ ყავს უარავი ინვესტორი, ჩვენ ყავს ასე ისეთი კავშირები, არ ვიცი, მაგრამ რო იყოს რაღაც ისეთი პირობები, ალბათ იმდენი ტურისტი ჩვენ ახეთა რო ჩამოვა და ესენი ვალანტიორები, არ ვიცი, პოჩი არ იქნება ალბათ ამდენი, მაგრამ ძა ხოლმე ჯერ მეტყვი, რაღაც წელს აღარ კორონავირუსმა და ამიტომ შეგვეშალა ხელი, იმიტომ მოდიან ჩვენთან, ხო და ჩვენ მოსასყიდოთ ყველაფერი, ას ფუსაბაძეთ არაფერს. იქნებ წამენ, იძინებენ და მუშაობენ ჩვენთან. გამოცდილებას გზიარებენ ისინი ჩვენ, ჩვენ მათ უზიარებთ. ქართულადაც ხდებით, როგორც საჭიროა ყველაფერი. ჩვენ მოყავს სხვადასხვა ჯიშის პომიდორი, ყვავილოვანი კომპოსტო, კიტრი, ლობიო, ბროკოლი და რამოდენიმე სახეობის ხილი. ეს ძალიან რთული დამღლელი სამუშაოა, მაგრამ სასიამოვნოა. როდესაც ჩემი ქმარი მუშაობს, მე ვეხმარები როგორც ჩემი ძლია. როცა მაქვს თავისუფალი დრო, ეს ხდება ყოველ დღე, ან ყოველ მეორე დღეს. ჩვენ მოყავს ბევრი მოსავალი და ეს დიდ სიამოვნებას განიჭებს მთელს ოჯახს. ამ საფურში ჩვენ თავიდან გვქონდა კარტოფილი. წესიდან მომეხობა რომ კარტოფილის შემდეგ არ შეიძლება კიდრის ზარგვა, პამიდორის ზარგვა ვერ გაიხარებს ამ მომეხობა, მაგრამ ჩვენ აი როგორცადაც კიდრის გახარებული არის და პამიდორის. დაჩეხება პამიდორს. ეს პომიდორი იყო ჰიბრიდი და ჰიბრიდისგან მიღებული წესით მივიღეთ ეს პამიდორი. ასე რომ თუცა ამ მომენტში ჰიბრიდიდან ვერ მიიღებ პამიდორს, ეს არ არის სიმართლე. მიიღეთ თქვენ იმ რაოდენობით არ მოხცევს, მაგრამ აი როგორცადაც აი ამდენი ასე ნახო საბოლოოდ რა გამოვა. რაც შეეხება კიც, კიტრი არის ჯიში ჯაზერი, არის უნიკალური ეს გემოთიც, სუნითაც, არომატიც, არის ძალიან კარგი ჯიშია. შეწამული გვაქვს ბიოპრეპარატებით, ბლეკჯეკით, ნაცრით, სოდით და საპნით. აი თუ დაკვირდებით ფოთლებს, და არანაირი დაავადება რა აქვს, ნაცარია რა აქვს, ტკიბები არ ყავს, ჩანსავია მცენარე. მხოლოდ ბიოპრეპარატებს იყენებთ. თავარია კიდრის დროს უნდა შევაწყაროთ ეს სულაშები, ეს ათმოს ენერგიას. ზოგი ართმოს, ზოგი აჭრის ამონაყარს კიდე ხომ ქვედებს, მაგრამ ჩვენ უტიე. აი ქუე აგრეფილი იყო პირველი ნაწილი, ხოდები ჩამოაცალე. ეს ოდესაც მე ახსენ სევით თავამდე აღალა, მე ჩამოშოთ ქვევით.
ნახე რომ დრომომერი შეცდომა. ასე რომ ზედემები ეს არის კი ვიდან მიღებულ პამდორეზე. აი ინჟინერასტია როგორც გიბრიც თავიდან, მაგრამ ცოტა სადაცხია. ეს პროგრამაცი არის პროგრამა, არც ის ნიერა შეტიეული აი. 7 6 პროგრამაზე ზიარის, აი ნაი. ეს არის ვარდისფერ პამდორები. ეს გველი საფურებში კიდე გვაქვს. ჩიში ენერგები ჩვენთან გამოყავს, ზოგიერთ სოფლებს, ზოგიერთ აგერ გვერდიან ამონაყარებიდან აი განახებ. აი პატარა ამონაყარებს. ჩიქებში გავთხომი. სადაც ერთი კვირა, ერთი კვირის განმავლობაში იკეთებს ფესვებს და მე გადავგვა გრუნზე. აი აქ მოვიდა ჩვენ ძეგი. და ქართული ეს ბიოპრეპარატები არის დიტოქსი ბაცილინი, ჯეოჰუმატი, ბართოფერტი. სხვა სხვა ბიოპრეპარატები შეგვიძლია. სოგიე ჩვენ თვითონ ვაკეთებთ ხოლმე პრეპარატებს. ვიღენებ ჯინჯარს ხშირად, აგროვებ მე 200 წლიან ბოცებში ვყრით, სადაც 10 კილომდე ჯინჯარს, 10 დღით ვაჩერებ მზეზე, შემდეგ ვუმატებ სოდას, და წყალფერ ძილებშიც და ფოთლებზე სვას ვაშურებ ხოლმე. აი რა გამინე შეკრები ახლა. გასაც ვახრიმ გოკუკი და მოსარწყავ. ერთადერთი პრობლემა ის არის, რომ ჩვენთან ქიშანია დაგიე. როგორც ადებითი თვისება ისე უარყოფით ის არის, რომ ადებითი ადრე ხურდება, მოსავალი ადრე მოდის. უარყოფითი ის არის, რომ წყალი ადრე უცხლება და თითმის ყოველდღე უწევს მორწყვა. ალბათ სამომავლოდ გავაკეთებ წვეთმა მორწყვა. ეს მოგიო ჯიში გამოგვიზანე ჩვენ უკრაინიდან. აღპირულად ცადეთ რამოდენიმე ცალი არის. როგორც გითხეს არის ხაცვის გარეშე, უხმოსავლიანი. აი ნახეთ, კომბინაცია. ნახოთ წოს უ გაამართლა და გემოური წესები მოგეწონა. მომაწოს ალბათ 2000 კვადრატზე გავუშვით. და ფოთის ბაზარს მომარაგებს ამით. მიმართულებები არის გაფართოება მეღვინეობის. გამიხატო ეს იმაში, რომ უნდა საფურების რაოდენობა გაზარდოს მინიმუმ 2-ჯერ მაინც. ამის თუ რეზერვი გაგვაჩნიება. ყველა საშუალება აბსოლუტურად. შემდეგ ალბათ ასორტიმენტი გაიზრდება ეს ჩვენი კულტურების. კულტურების რომელიც დარაინება გინდა ჩვენ შემოტანები კულტურა არქეოლოგიებია მათი. როტექნიკის თავისუფლების შესავლა ეს იქნება. შემდეგ გვაგეგმები უცხოელი ინვესტორების მოწვევის ძალიან ისეთი არის ჩვენ ქონდა ამის პრაქტიკა და რა მომავალში გავაზრდოთ ასეთ. მიმართულებით სასაგებობა ჩვენთვისა და მაქსიმს. რაჩენი არის ახლა კიდევ არის ეკონომის ეკოგანათლების პუთხის შეგვიძლია კიდევ არის ასეთი პროგრამები არის რომ ჩვენთან ჩამოვიდნენ სხვადასხვა ქვეყნიდან ფერმერები ვენტები ჩვენ ბელგიაში იყო ასეთი შემთხვევა რომ საფრანგეთიდან ჰოლანდიიდან იყვნენ უნივერსიტეტის სტუდენტები და პრაქტიკას გადიოდნენ სტატიკურ პრაქტიკას ძალიან კლაკოფილები იყვნენ და ამ ფილტრი ისე გავაგზავნეთ რაღაცა იმიტომ რომ ძალიან საინტერესო მათი გამოცდილება, საინტერესოა ჩვენი გამოცდილება და ერთმანეთს უზიარებ და კაცს გამოდი. ნუ გეგმები ბევრი არის, მაგრამ თავარი ის არის, რომ ჩვენ სამწუხაროდ ძირავებ აქვს კანონობრივი ტერიტორია, ამიტომ ეს ყველაფერი განაცხადა მოქმედებს ჩვენს პერსპექტივას. თუ ეს ყველაფერი იქნება, ჩვენ აზრეს რომ მოვიდა ახლაც მეორე ეროვნება იქნება ერთ-ერთი საუკეთესო საქართველოში. ერთ-ერთი. ჩვენ გვაქვს ყველა პირობა აბსოლუტურად, აბსოლუტურად ყველა. ძორნა გამოცდილება ფინანსური რესურსები, ანტობის მოპოვების აუცილებელი ეს გარანტია ყველანაირი. კავშირები, აი ეს სურვილი და თავი. მინდა ქართული საქმე გავაკეთოთ, იმიტომ რომ სოდის გადიდება რომ საქართველოში სოფლის მეურნეობის პროდუქცია შემოგვდეს ჩვენ. არა და საუკეთესო რეზერვი არის, აი ბიოფერმერული მეურნეობის განვითარება ეს არის აი სახელმწიფოური მნიშვნელობის საქმე. ამიტომ სახელმწიფო ყველაფერი უნდა გააკეთოს ამ მიმართულებით. ჩვენ პიონერები ვიყავით ამ ნახოთ, ახლა რაც იმედი ჩამესახა უკვე ძალიან შეიძლება მოქმედებს უბრალოდ გამიტარებას ეს უბრალოდ იქნება ესე გაგზელება და ჩვენ ალბათ ჩვენს სამომავლოდ აპრილში ფოთის ბაზარზე არ მარტო პროდუქტი გავიტანოთ, არამედ ენერგიების მომარაგებ ფოთის ბაზარში მოსახლეობა და ძირითადად პროდუქციის 90% რომ ფოთში გავიდეთ. აგრეთვე აქ ის არის დაინტერესებული სოფლის მეურნეობით ჩვენ გადაივიდეს გამომზადებას, ფარმერების უყოლას, ფერმერების უყოლას, ისიგან მსუბერი ნებისმიერ დროშულია მოვიდეს სადღაც ავდეთ ვერში ინესტემ სულოს. აი პანდემიის შემდეგ ფრაგმენტებით ნახავთ რომ ხალხი ყოლა დაუბრუნდა მიწას და ყოლას პირველს ავისი ხელით მოიყვანოს ხოლს გამოდის, ხოლს არ გამოდის,
ვის არის აინტერესებული, შეიძლება მოგზანდეს ჩვენთან, დავეხმარებით ყველანაირად, ჩევებით, ენერგიებით. კი, რამე შეგვეძლება. შეგვიწყოთ ყველანაირად ხელს. კარგია. Კი, საქართველო ჩემი მეორე სამშობლო. საქართველო არის ჩემი მეორე სამშობლო. მე მინდა ვეცხოვრო აქ ჩემი მთელი დარჩენილი ცხოვრება. რადგან მე მიყვარს საქართველო. მე მინდა დავრჩი აქ ფოჩი და გავაგრძელო ჩვენი საქმიანობა. მამალა ქართული კერძის უნდა დავაჭიროს. მე ვიცი, ჩადი ჩემი ბავშვები ძალიან უყვარს. ჰომი, ლობიო, ხაჩაპური და აჭებს ამ დავა. მინდა დიდი მადლობა გადავხადო შესანიშნავ ოჯახს მას მოძრავისთვის. და ასე მინდა მოგიწოდოთ, რომ ხელი შეუწყოთ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტის წარმოებას. ვისაც სუფთ შეეძინოთ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, ესტუმრეთ ლერმონტოვის 21 ნომერს. დღესათვის ურესიყო. მომავალ შეხვედრამდე.